მართლობათ მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ შუა უბნის მეორე ეპიზოდს. კაროჩე, სამი დღეა უკვე არ გადავგიგია და ჯობს დავიწყოთ ახლა გადაღება. ესაო, მერი ამბობდა თურმე რაღაცას ისაო, ახალი ამბები მაქვს თქვენთვისო რა. და წამო. ოკეი. ვაგვეტყვი ზევით ადითო და რაღაცაო და არ გინდა მაგასთან ლაპარაკი. დავით მე ის მგონი ახალი ამბები აქვს თქვენთვის მოწავე. ხელფასები. ბიჭო. მოიცა ჯერ ეს რას იცი? მედი. ახალი ამბავი, ახალი ამბავი. ახალ უბანში უბნის სუმო დაემატა და შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა. მხოლოდ ორ კაცზეა და ცუდი ამბავი კიდე ის არის, რომ რაღაც ზომბები არიან და რამოდენიმე ქალაქიც გაანადგურეს უკვე და ფრთხილად იყავით. კაი, ჯერ ეს ისინი ავიღოთ. ხო, ჩვენი ხელფას. ხელფასი. მე პირდაპირ შოპში წავალ. და შენთან აფთიაქში დაემატა ხო რაღაც ახლები? კი, უამრავად. სამი ტამალი თუ არ ვხვდები რაღაც ბოლოში. მართლა? კი. მოიცა წამო ჯერ შოპში წავიდეთ. ხო. მერე იქეთ უბნის სუმოზე წავიდეთ თურმე გამოცხადდება ცოტა ხანში და აუ მე ამ სახლის უნდა ავაგროვო ალმასები რა. კი, მე ის სახლი მომწონს ძალიან. მე ეს. ნუ რატო დახუ? აუ მე გავაღე და შენ დახურე. ბიჭო, რამდენი რაღაც დაემატა? აუ ეს შარვალი 20 ღირს, ეს 5, 10, 15, აუ ყველაფერი მინდა. კაროჩე ამ ბინოკლს ვიყიდი. წერაკს ვიყიდი და შარვალს ვიყიდი. მოიცა ეს 10, 30. ამას რა ერქვა გამახსენე? ერთი წუთი, მოლარე. 55, 60. კაი, ეს შარვალი მინდა და წერაქვი და კიდე ბინოკლი. ყველაფერი მინდა. მე არ მინდა ყველა ზახარჯო და მერე დავხარჯო. აქ. კაი, ხო, მე არ მე ანუ ქვის ხმალს ავიღებ. აუ, რა გავაკეთე? ქვის შარვალს ავიღებ და ქვის წერაქვს. ანუ ჯაჭვის შარვალი ეგ მაინც რო იცოდე? 35, ხო. 35 და ეგ როცა ჩავუდე ის ხუთი ღირდა. ეს ხუთი ღირდა და წერაქვი რა ღირდა? 15. ბოლო ხო, გამახსენდა. 40 დაიმონდი მაქვს სადები. მე 16 არა, 16 არა. 8 39 არა. აუ. კაი, მერე რა შეურიე? ერთი სტაკი რა. ოჩე, всё, მე დავუდე. მოიცა. რა? შენ ხო დაუდე იმდენი? ბიჭო, ამაცალე. არ ამიცლია. ერთი სტაკი მქონდა 41 რანაირად მაქვს. რა? მე 23 დამრჩა, ჩვეულებრივ გადავიხადე ყველაფერი. დებილო, ეგ 23 ჩემია. რა? მე ჩავდე 23. აა 23 შენია? აბა ეს ერთი სტაკი ვისია? ეს ერთი სტაკი შენია და ეს 23 ჩემია რო აა უი, კაი. მიბრუნე ეხლა. მე თავიდან მაქვს ეხლა ჩასადები. ხო, 40 40 ჩაგიდებ. ის შარვალი რა ღირდა ბიჭო? შარვალი ღირს 20. კაი, მოკლედ. 20, 15, ეს 40 მაქვს ჩასადები. დედა. ესა მერე ახალი შარვალი ავიღე და აგერ ჩავდე მე ყველაფერი. გონი ეს ხო. აი, კარგად დაგინახო ძმა, ვერ გხედავ, გაჩე. ეს ხო. კაი, შევიცვათ. გაჩე, კარგად დაგინახო. თვალი თვალში გიყურებ ძმა. აა. ო, კაი, ქუდი აგიღია. წამო ეხლა უბნის სუმოზე წავიდეთ. რატო მანელებს ეს რაღაც? ვიცი. აუ. კაი, არა უშო, მაინც ლამაზია მწვანე. ეგ როგორც გავიგე, ჯარისკაცის ქუდი არისო. კი, ჯარისკაცის ქუდი ანელებს. მძიმეა ხო იცი? და მაგიტო. აა, გასაგებია. ცხადდება უბნის სუმო, ყველანი მობრძანდით არენასთან. კი, წავედით. წამო, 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 წამო. ჯერ რას ბაზრობს? ცხადდება უბნის სუმო, ყველანი მობრძანდით არენასთან. დღეს მხოლოდ ორი ადამიანი მიიღებს მონაწილეობას. პირველ და მეორე ადგილისთვის საჩუქრები და უკვე შეგიძლიათ დაიწყოთ. კაროჩე, პირველი ადგილი ჩემია. მოიცა გადავათვალიეროთ ერთი რა იბია. ჯოხები ამოიღე, ეს ვიცი რაცაა. ხაზზე. დავდგე. ერთი, 1 2 3. აა არა! აუ ბიჭო, აუ ბიჭო, არა, არა. კაი ორი რაუნდია, ხო? ხო. სამი. ორია. სამია. ორია. სამია ბიჭო. კაი, ხელს მიიღო. ერთი, ორი. ჩაიკუზე. ერთი, ორი, სამი. აუ, გაგცდი. გაგცდი. აუ, მოტრიალე! მოტრიალე. ო, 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 ო. არა, ჩემი აი ეგრე, აი ეგრე, ეგრე, ვერ გადავაგდე ბიჭო. ხო, რა დაწვეული ვარ. აუ, დებილი ხარ, დარდი ხარ რაკეტი. რა გადამაგდე. გადავარდი. ბოლო რაუნდი, კაი, აქედან დავდგე. აუ, ბიჭო, თავიდან დავიწყოთ ჯამპბუსტი მინდოდა მეყიდა. არა, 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 არ გაყიდნებ. ერთი, ორი, სამი. დაქამბექება შანსი არა მაქვს. ბიჭო, რატო გადიხარ გვერდზე ვერ კვაულობ? წრეზე ნუ დადიხარ. მოდი აქ. აი ეგრე, 2-1 ძლივს. შეიკუზე ახლა. მიცადე? ერთი, ორი, ორი, სამი. აუ, ნუ დადიხარ ვი წრეზე. ვა, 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 ვა. ბიჭო, ცოტა ეგ არის 2-2. შეიძლება პირველი ადგილიც მოვიგო. ერთი, ორი, სამი. შანსი არა. არა, არა. ვერ გხედავ მე ვერ. ნუ დარბიხარ. შენ დარბიხარ. აუ, წავაგე რა. კაი, ჯოხი დააბრუნე. კაი, მეორე ადგილი მე ჩემი. სად არის? პირველი ადგილი, აი ეს არის ჩემი, მოვტეხავ. ხო, ხო, დაიმონდები. აუ, გადავაგდი. არა, ისე ვავიგე. სტაკი და ერთი ცალი. და ჩესტპლეითი, კაკრას მიტყდებოდა. დედუ. ბიჭო, ჩესტპლეითი გამიტყდა და ჩესტპლეითი მოვიგე. დედუ. კაი, ეს არა უშავს. არა, აუ, ლუკა, საჩუქარი მაქვს შენ. მომე. სადა ხარ, მოიცა მოვდივარ. აი აი ეს აი ეგ დაგიგდე. გიმი, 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 გიმი. ამომივიდა ახალ, მოიცა ეს. ყიდვა აღარ მომიწევს, ეც მომე. აი,იღო. ჩუმად მეგობრებო, ჩუმად. აუ ლუკა არ მომპარო. არა. ორი დაიმონდი ხომ არ ამიღია მეგობრებო? აუ ლუკა დაწერე კომენტარებში. დააბრუნე. კაი, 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 მოდი, მოდი. დაიმონდი რა ქართულად ვილაპარაკოთ ალმასი. მე მინდა. ჰა. მომე. ორი ავიღე ზუსტად. წად მე უნდა ვიყიდო შოპ. არა, ჯერ შენთან მოვდივარ ჯამპბუსტი მინდა. ჯერ სახლში უნდა შევიდე რაღაც ერთი წუთი მინდა. და ესენი დავდო რა. ჯამპბუსტი. ვა, ვა, რაღაცეები დამაგნიტებულა თურმე შენთან. ჰილინგი და რაღაცეები, კაროჩე ჯამპბუსტი, ჯამპბუსტი 7 ალმასი ხო, აგერ დაგიგდებ და ავიღებ. დამაცადე. დამაცადე. <laughs> არაფერი მოიპარებ დებილო, რამდენია? დაგიგდე. ჯამპბუსტი, ჯამპ ეს არის. ჯამპბუსტი მაგამდე უნდა ამეღო რა სანამ მანახე რა აიღე. ჯამპბუსტი. ხო, მეთქი ჰილინგი აიღო 15 ალმასი ღირს დაკკლავდი. სადა ხარ? წამო. წავედი მე ისევ შოპში რაღაც ხეები უნდა ვიყიდო. მეც. და მერე საქმეები გვაქვს, მე უნდა მივიმუშაოთ ისევ. დენ დენ დენ. ისე გელა არ გვინახია, კაი ხანია და წამო ვნახოთ. ჯერ შოპში გამოვიდე. მაინც გელა უნდა ვნახო ჩემი ძმა კაცი. ბარო გელა. რა ხარ ძმა? ო, ეგრე უნდა იყო, წავედით ეხლა ვიყიდოთ. შებრძოლე თუ მოივიდე. კაი წამო. 28 მოლარე. ეს ქუდი, ქუდი არ დამეხურია. თუ დებილო. შარვალი მაქვს? კი. ვერ ჩესტ პლეითი არა. ბუცები მინდა 10 ცალი და ხმალი. მიცა ყველაფერი გადმოვიტანო ეხლა. ეს მინდა, ეს რაღაცა. აი ეს. ბინოკლერი თორე ჯერდება. ბინოკლი მე მაქვს. ქუთი დაიმონდე. ჩაგიდო ქუთი. ქუთი, ქუთი. მე ბაჩიები მინდოდა და ბაჩიები, კი, ხმალი. კაი, ქუთი. ხმალი რა ღირს? 10. ბაჩიებიც 10, 20 ცალი მაქვს ჩასადები. თუ არ ჩდები, შემი. 20. აი წავედი, მე უნდა ვიმუშაო ეხლა. ჯამპბუსტი მაქვს და წყალში არ ვიგუდები. დღეს დასვენებაა. არა, რა დასვენება? წამო ერთი მე ვკითხოთ. დღეს კვირაა. მოიცა კაცი, დღეს დასვენება, აა წამო მე შენს მწვრთნელს ვკითხოთ. ანუ ქვევით რო არის იმ კაცს ვკითხოთ, მეზარებე ეხლა იქით ესვა. ხო. დღეს დასვენება არის? კი ბატონო, დასვენება. ვა. მითხარი, კვირას არის ყოველ კვირას არის დასვენება. ო, აუ, მე მუშაობა მინდოდა მეთქი ხელ. ბიჭო, ეს იმის, ის რა გვაქვს, სესხი რაღაცა და ქირა გვაქვს გადასახდელი. რამდენი? ხო იცი, ყოველ ორ დღეში ის არის. ხუთი დაიმონდი. ხუთი? ხო. მოიცა. ჩესტი არ უდევს და სად ჩავუგდო? ა პირველი დღე უფასოდ მოგვცეს, ხო? ხო. უბრალოდ დაუგდე მანდ. მაცადე? კაი. ამ შავ იმას ლურჯ შავ კერს დავუგდებ და ხუთი დაიმონდი აგერ ჩაუდე. ხო, მეც ჩაუდე. ლურა ფერი ჩაუდე. და მაცადე, ჩავუგდებ მეთქი. ა. აგერ ჩემ ხუთიც ეგრე მივაყოლე. ვსო, წამი. მაცადე? ჩემი არის შავი შალკერი, მაცადე შავ შალკერში ეხლა ჩავიდო. დაიმონდები. ისა, ავაგროვოთ ეხლა ფული. ხო, ფული უნდა ავაგროვო უეჭველი მსახლისთვის. მაგრად მინდა. მე ცალკე უნდა ავაგროვო. ცალ-ცალკე რა. კაი. შენ ეს სახლი გინდა, მე ის სახლი მინდა. კაი, ქირა გადავიხადე. აუ, ყოველ დღე თან ყოველ ორ დღეში ქირა გვექნება თან გადასახდელი. აა. კაი, წავალ ეხლა მე აგერ დავდებ ჩემ შალკერს და იქ რაღაც ყულაბა იქნება ჩათვალეს ჩემი. კაი, ეხლა ყოველ იმაში 50 დაიმონდს ჩავდებ ხოლმე. კაი. აუ, ჩემი აგერ დავისვენებ ეხლა ცოტა ხანი რა. ო. დაღამდა. დაღამდა. ბიჭო, ჩემთან რა არის? ზომბი, ზომბი! მერიასთან წავ. ყვე ჩიკო! უიმე, წავედი მერიასთან, წავედი, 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 ზომბი, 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 ზომბი. გავიქეცი, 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 მერიასთან წავედი, მოდი, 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 მოდი. მომსდევს, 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 შევედი. შევედი, მოდი ბიჭო, შემოდი, კარები დაკეტე. დაკეტე! დაკეტ! ო, მოიც, რას ამბობს ეს? როზე იჩქარეთ, ზომბები შემოგვეტიეს და რომ განაგურებთ მერთან ადითო. მერთან ადითო. წამო, ერთი ბიჭო, კარებთან დგას. გაჩენ ხოჭი, გამოდი, გამოდი, იდეა მაქვს. წამო, აქ ჩემ მხარეს არის. მოვეგერიე. კაი. აუ, ბიჭო, როგორც დავინახე, ექვსი ზომბი იყო. შენს მხარესაც რამდენია? ექვსი, მგონი. ორ, ბიჭო, ეხლა ვერ გავიგე სად არიან. ერთი მოვკალე. ერთი რამოდენიმე გარეთ გავიდა. ბიჭო, ნაჯახები უჭირავთ ხელში. ლაფატკა რადგან? ბიჭო, სამი ზომბი ერთად მომსდევს. ოთხი. სამი. ეს ერთი, ორი, სამი. არა. ვა, ბიჭო! სამი ერთად მომსდევს. მიშველეთ! მე რა გიშველო? მე მიშველე. მოიცა იქ ერთი და ბოლო ერთი დამრჩა. გარეთ ყოფილი ერთი, გელა არ დაბრიდოს. გელას ხელი ბიჭო. გელას ხელი, აი ეგრე. მოვდივარ ხუჭიკო დასახმარებლად, მოვდივარ. არ მინდა. არ შევამოწმო. ბინოკლით მოვდივარ რა ხდება, გავიხედო. გაგინადგურებია რამოდენიმე. მგონი მეტი აღარ მოიცა დავათვალიე რომ. აქ მგონი მეტი აღარ არის. ოხ! მე ჩემ მხარეს მოვრჩი. აღარ არის. აღარ არის? სად გადავრჩით ბიჭო? ქალაქი გადავარჩინეთ ეხლა. წამო ბიჭო მე. არა, ერთი ზომბია აგერ. მე მივხედავ ამას. აი ეგრე. წამო მერისთან. წამო. მერისთან ადითო და რავი. ხო. წავედი მე პირდაპირ. ოხ რაო. ხოჩიკო მოდი. ყოჩაღ კარგი მუშაობისთვის. აჰა, ორივეს ორი შტაკი ალმასი. ოპა! სახლისთვის რამხელა წინსვლა! დავიწყო. იმდენი მაქვს უკვე? ამ ზომბის ხორცს გადავაგდებ არ მინდა. უ მეც დაუგდებ აქ. ო. უ მე ამიღია. წავედი. გელა, კაი. მგონი დღეისთვის დიდი ვიდეო გამოგვივიდა. ყველას გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე და ნახვამდის. ოღონდ გაჩერდით ჯერ არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდეს. აბა ჰეთ და აბა ჰოთ ნახვამდის..